მოგესალმებით, მეგობრებო, მე დაგიბრუნდით კროკობეთთან ერთად. ეს არის გადაცემა გულშემატკივრობ ქართველს და დღევანდელი ჩვენი სტუმარია ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული ქართველი მებრძოლი რაულ თუთარაული. ამ ვიდეოს შემდეგ იქნება გათამაშების ვიდეო, დიახ, ეს ზალაშია, წესები უცვლელია. Რაული დასვავს შეკითხვას და ის სამი ადამიანი, ვინც მოასწრებს და პირველი უპასუხებს ქვემოთ კომენტარებში, მიიღებს რაულისგან საჩუქარს. ეს იქნება კაპები, რომელზეც იქნება რაულის ხელმოწერა. Аж სადამე, მოდი დავიწყოთ ინტერვიუ რაულ თუთარაულთან. Მადლობა რაულ, რომ დაგვთანხმდი, ძალიან მიხარია, რომ მოიცალე. Მოდი დავიწყოთ და დავიწყოთ ბავშვობიდან. Ესე იგი, საიდან გაგიჩნდა ზოგადად სპორტის მიმართ ინტერესი და რა იყო პირველი სპორტის სახეობა, სადაც დაიწყე მოღვაწეობა ვარჯიში? Სპორტის ინტერესი, ასე ვთქვათ, დედაჩემი სპორტსმენი იყო, ფრენბურთელი იყო, მორბენალი იყო, მამაჩემი ძიუდოისტი იყო. ჩემს გარშემო ჩემი ახლობლები ყველა სპორტსმენი იყო და მეც ანალოგიურად ხმა ბავშვობიდან მამაჩემი მოღვაწეობდა ხოლმე, აი სოფელში როგორც შეიძლება და სირბილები რამე. Შემდგომ მე უკვე ძიუდოზე დაინტერესდი, ძიუდოზე მივედი, ბიძაჩემ მიმეყვანა და 2000 წლიდან უკვე ძიუდოზე ვარჩევდი უკვე. აქტიური სპორტში ვიყავ, მაგრამ რატომღაც სულ ვიჩაგრებოდი ფინანსების გამო რა. საფრენში თან ისეთი დრო მქონდა, რომ არ მქონდა იმ საშუალება, რომ ფინანსურად ყარავდგარიყავი და ჩემს მაგიურად ხოლმე ყოველთვის ესეთი ადამიანი მიდიოდა, ვისაც უგებდი, მაგრამ ფინანსები ჰქონდა რა. შემდგომ 2008 წლამდე ჭიდაობდი ხოლმე და შემდგომ დაიწყე მე კიკბოქსინგზე ჩხუბი რა, ვარჯიში უფრო სწორად. ვარჯიში იმიტომ დაიწყე, რომ ჩემი ბიძაშვილის გამო მივედი. ჩემი ბიძაშვილი პატარა იყო და რომ ეტარებინა, მაგის გამო მივედი დარბაზში და თან ძიუდოზეც ვარჩევდი და თან კიკბოქსინგზეც რა. ამასობაში გავიდა დრო და წვრთნელმა მთხოვა, რომ წამოდიო შეჯიბზეო რა, სადეო და წავედი პირველ შეჯიბზე. შეხოთაშორის მოვიგე და მომეწონა რა მე სიამონო. თან უფრო ხელსაც მიწყოდნენ, რომ თანხები არ იყო ბევრი გადასახადი იქ და უფრო სტიმული მომეცა რა ამით. შემდგომ ერ გიორგი გავიცანი კაბულაშვილი, რომელმაც შემომთავაზა ბოებეს როულში მიმეღო მონაწილეობა. გადავწყვიტე იქიდან გადასვლა 2010 წლიდან უკვე ბოევეს როულზე ვარ. კიკბოქსინგშიც გავაკეთე კარგი შედეგები იუნიორებში. 2010 წელი იყო ახალი დაწყებული, 18 წლამდე მსოფლიო თასი მოიგე ირანში. მანამდე საერთაშორისო ტურნირი რა და იქიდან წავედი მე მსოფლიო თასზე. კაი შედეგები მქონდა კიკბოქსინგში, მაგრამ ფინანსები არ იყო და გარდა შერეული ორთაბრძოლებისა რა სპორტის სახეობას ადევნებთ ვალყურს? ანუ ფეხბურთს თუ უყურებს სიტყვაზე, ვინ არის საყვარელი ფეხბურთელი, რომელ კლუბს ხომაგობ და ასე შემდეგ? ფეხბურთი არასდროს არ მიყურებია, ერთხელ მაგ ტელევიზორში ნაყურებ. არა და ჩემი ძმას ფეხბურთელი იყო, ჩემი ბიძაშვილიც და ჩემი მამიდაშვილიც რა, მაგრამ მე რატომღაც ვერ უყურებ ტელევიზორში. თამაშით ისე შემიძლია მთელი დღე ვითამაშო, მაგრამ ყურებით არ შემიძლია რა. ერთი ბოქს უყურებ ხოლმე და ჭიდაობას, ბიჭები სადმე მიდიან ხოლმე საბალეში კიდე რაღაც ყოველთვის უყურებ და სიამოვნეს კიდევაც. რაც უფრო ძალისმიერი სპორტია, იმის უყურებ. მოდი ერთი-ორი სიტყვი ვთქვათ 4 მაისს ჩატარებულ მსოფლიო ჩემპიონატზე შერო ორთაბრძოლებში საქართველოში. მოგვიყევი, ვინ იყვნენ მეტოქეები, ვინ იყო ორგანიზატორი? ორგანიზება გიორგიმ გააკეთა, ტიტან ფაით კლაპისის იყო ორგანიზაცია. ნუ ჩეჩნები არიან, ის გვერდში დაუდნენ გიორგის. ჩემო წინააღმდეგ კიდე ირანელი იყო, ძალიან გამოცდილი სპორტსმენი იყო და კიკბოქსიორი იყო რა, მუაიტაის მეჩხუბარი იყო და მე ვაპირებდი ჭიდაობას რა, რატომღაც ვიცოდი რომ უნდა მეჭიდაო რა. მაგრამ პირველივე წამებზე ესეთი დარტყმა მოხდა, რომ მე არ მოველოდი რა. ესე ადვილად თუ დამარცხდებოდა ის რა. ისონაც არ მოველოდა, ფაქტია. აა და მარა ძალიან ძლიერი ბიჭი იყო, ვერ გავთ შეგონება ვერ დავაკარგინე ისეთი უძრები ურწყი, მაგრამ გონება ვერ დავაკარგინე რა, ძლიერი სპორტსმენი იყო. რევანში შემომთავაზა, იმიტომ რომ არანაირად არ მოელოდა ეგეთ წაგებას და მე სათქო უნდა დავთანხმდი, როცა სურვილი ექნება. მითხარი, რა არის შენი ძლიერი მხარე შერეულ ორთაბრძოლებში? ჩემი ძლიერი მხარე
ჩემი აგრესია, ჩემი გონში ჩხუბია, აგრესიული სპორტსმენი ვარ. ხოლო დრინგს. ისე ზოგადად. ხოლო დრინგს. ხო. ყოველებაში და იმაში არ. ალბათ ეგ არის ჩემის ჩემი პლეოსი და ჩემი საუკეთესო ხარე რა. არაზოს არ ვცდილობ უკან წასვლას, ყოველთვის წინ მივდივარ რა და სულ პირველ ნომრად მუშაობდა, მაგიტოც ვარ უკვე ესე შედეგზე რა. თითქმის ჩემი ბრძოლებიდან 80% 90% ყველა პირველ რაუნდში მაქვს მოგებული. რაუ 26 წლის ასაკში 30 ბრძოლიდან 25 გაქვს მოგებული. ხა მითხარი ყველაზე დასამახსოვრებელი ბრძოლა რომელი იყო და გამარჯვება შემთთვის. ჩემთვის ყველა დამამახსოვრებელია, მაგრამ პირველი ჩვენი მეგობრის გურამის სახელობის ტურნირი ჩატარდა საქართველოში, რომელდესაც პირველად მივიღე MRC მონაწილეობა, MRC ორგანიზაციაში და მაშინ მოვიგე პირველად, რომელიც დასამახსოვრებელი იყო ჩემთვის რა, მაგალითად, იმიტომ რომ ჩემი მეგობრის ხსოვნას ეძღვნებოდა და მეთომეტე სამხელო ორგანიზაციაში პირველად უჩხუბე და მოვიგე თან რა. სამახსოვრებელი კიდევ იყო, რომ შესაძაც MRC-ის ტიტულზე ვიჩხუბე, მაგრამ ის ბრძოლა წავაგე, ერთი ქული წავაგე. არაუშავს. ხო, სპორტია, არაუშავს. სპორტია, რა თქმა უნდა. ხუთი რაუნდი ვიჩხუბე იმ სპორტსმენთან, ძალიან დაძაბული ბრძოლა იყო და რაო, ჩემთვის ბევრის დასამახსოვრებელი იყო და ბევრი მასწავლა მოთა ბრძოლა რა, ამ წაგებამ ძალიან ბევრი მომცა და ბევრი მასწავლა კიდევ ცხოვრებაში. ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნე, რომ რეალური შანსია გაწევრიანდა UFC-ს ფედერაციაში. აინტერესებს, რამდენად რეალურია ეს ყველაფერი, ვინ დაგიკავშირდა და რა ეტაპზეა ეს კომუნიკაცია? დაინტერესება დიდი ხანი იყო, გიორგის ელაპარაკებოდნენ, გერმანელი ეს page maker-ია, რომელიც დაინტერესდა, გიორგის მეგობარი არის და რამოდენიმე ხანია უკვე სთავაზობდა გიორგის, მაგრამ რატომღაც თავს იკავებდით, იმიტომ რომ როცა ამ ხელ ორგანიზაციაში მიდიხარ, უკეთესად უნდა იყოს მზად, მე ესე ვფიქრობ რა. ну რაღაც დროის შემდეგ უკვე ეს ბოლო შეჯიბრი, ბოლო ტურნირი იყო ეს გადამწყვეტი რა. მე თუ ამ ბრძოლას მოვიგებდი, გზა მქონდა გახსნილი რა. და ну მართლაც ეგრე აგიხდეს ყველაფერი. ისე ვიყავი განწყობილი, აუ ყველა სპორტსმენის, ყველა MMA-ის სპორტსმენის ოცნება იმ დიდ ოქტაგონზე ჩხუბი და ჩემთვისაც რა თქმა უნდა ესია და ყველაფერი ჩავდი ამ ბრძოლისთვის რა, მაგრამ ძალიან ძლიერი სპორტსმენი იყო ყველანაირად რა, აი ჯერ ჩემზე მაღალი, მე ყველაფრით გამოცდილი ჩემზე და მაგრამ ჩემს უკან ისეთი ხალხი იდგა და ისეთი ემოციებში ვიყავი, რომ მე შემეძლო ამ ჩხუბის შემდგომ ჩემს ოცნება ამესრულებინა, არაზოს არ დაუთმობდი ამ ბრძოლას რა და პირველ რაუნდში, პირველ წუთში დავა ნოკაუტე და რინგიდან იყავი ჩამოსული და ეგრევე იყო მესეჯი უკვე მოწერილი, რომ გზა მქონდა გახსნილი ყველანაირად და ახლა უკვე ველოდებით ხელშეკრულებას ჩამოვიდნენ ტოპიკ კონტროლზე შემოწმება და ასე შემდეგ. რაუ, პირველი ჩვენი სტუმარი იყო მერაბ დვალიშვილი, რომელიც პირველი ქართველი იყო, რომელიც UFC-ს ფედერაციაში გაწევრიანდა. მე მინდა შენი გადმოსახედიდან თქვა მერაბზე რამდენიმე სიტყვა, ანუ მისი ძლიერი მხარეები შენი აზრით და სუსტი მხარეებიც თუ აქვს. მერაბის კარგახანია უცნობ. საქართველოს ჩემპიონატი როცა ჩატარდა 2011-ში MMA-ში, იქიდან უცნობ უკვე და მაგისი ყოველთვის ხარ მომწოდა ჟილკა რა, რომელიც არაზოს არნებდება და რომ წაგებდეს მაინც სულ წინ მიდის და მაგაში პლუსი აქვს, მე ასე ვთვლი რა, ყოველთვის. მინუსი ალბათ მე რადგან დგომში მოჩხუბარი ვარ და სტოიკაში მიყვარძოლა, მერაბის სუსტ ხარეს სტოიკას დავაქნე ჭიდაობა, არაჩვეულებრივად უფრო მეტი სტოიკაში რო ივარჯიშოს და მოუმატოს, ძალიან დიდ შედეგს დადეს თავისი შრომის მოყვარეობით და უფლის მადლით რა თქმა უნდა. მეც ასე მგონია, აბსოლუტურად გეთანხმები. ვის გამოარჩევ UFC-ში შენთვის, ანუ ვინ არის გამორჩეული მებრძოლი UFC-ში? ყოველთვის გამოარჩევ და ყოველთვის ვიზახი მაგგრეგორი. შეგაიხა. რადგან ძალიან უბრალო ადამიანია რა, კი, საზოგადოება ისნოს როგორც ტრიპაჩი, მაგრამ ესე არა რა, მაგას უხდება ეს და სოფლიო გააკეთა ამ სპორტის. სოფლიო მაგიარა მაგ ტრიპაჩობი და იმით, იმიტომ რომ UFC-ს ძალიან ბევრი მაყურებელი უკან დაუბრუნა. ფინანსურადაც ძალიან უფრო წამოწია და
იმიტომ ერთ-ერთი დომინირებული პირველი ნომერი ჩემთვის რა, იმიტომ რომ 66 ჩემპიონი, 70 ჩემპიონი. მე ვფიქრობ, რომ ყველა დროის საუკეთესო სპორტსმენია MMA-ში. რა გეგმები გაქვს თუ ჩაიშლება, რა ძალიან არ მინდა რომ მოხდეს UFC-სთან მოლაპარაკებები? რას გეგმავს ამომავლო? ახლა ამ ჩხუბის შემდეგ ისედაც შემიძლია MMA-ის ვერსიით უკვე სოფლიო კამარზე ვიჩხუბო. Თუ არ იქნებოდა UFC, კამარზე აუცილებლად ვიჩხუბებდი და ჩამოვიტანდი, რა თქმა უნდა, საქართველოში MMA-ის ვერსიით სოფლიო ჩემპიონატის კამარზე. რამდენად არის საქართველოში განვითარებული შერეული ორთაბრძოლები, ანუ რა პირობებში გიწევთ ვარჯიში, სად ვარჯიშობ საერთოდ, ეგეც მითხარი. განვითარებული რამოდენიმე წლის უკან ხრი რო გადავხედოთ, დიდად არის განვითარებული, მაგრამ სოფლიოდან გამომდინარე რომ ძალიან უკან ვართ, ძალიან ბევრად უკან ვართ. პირობები დარბაში ასე ვთქვათ საკმარისი მაქვს, მაგრამ სპარინგ პარტნიორები სულ ერთი და იგივე როა უკვე ძნელია, ძალიან ფინანსების გამო ასე ვიტყვი, ვერ ვარჩობენ ბიჭები, ბევრს ოჯახი აქვს, ზოგს იქს, ამიტომ ფული შოვნის გამო, ფინანსების გამო ზოგს მუშაობა უწევს, ზოგი მოდის, ზოგი ვერ მიდის და ამის გამო უკვე ვერ ემზადები საქართველოში ისე როგორც საჭიროა, რა. ზოგადად არის ახალგაზრდების დაინტერესება ამ სპორტის მიმართ? დაინტერესება შეიძლება იყოს, მაგრამ მე ვიტყვი, რომ სოფლებში უფრო მეტი ბიჭები იქნებიან, უფრო კარგი სპორტსმენები იქნებიან, მაგრამ დარბაზის პირობები არ არის რა. კი. ბოლო ორი ბრძოლა მოიგე პირველივე რაუნდში. მოდი, ემოციები ამიღწერე. რა ემოციები იყო აი ამ გამარჯვების დროს? სიმართლე გითხრა, ჯერ ვერაფერს ხომ, იმიტომ რომ როცა რინგზე ავდივარ, სხვა სამყაროში ვარ რა, ყველაფერი გარე სამყაროში ყველაფერი მოუწყდება რა, იქ ვсё, იქ მხოლოდ გამარჯვებაზე ვფიქრობ რა. ემოცია ბოლო შეჯიბრიდან უფრო მეტი იყო, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ის იყო, რომ ამ ხელა ნაბიჯი გამაკეთებინა ჩემმა წარმატება ამ მოგებამ და ემოცია დიდი იყო უსაზღვრო, მაგრამ უკვე რომ გამოდივარ რინგიდან, მე რო ანალიზებ ყველაფერს და მერეხდება ეს ყველაფერი, ეიფორია რომ ჩარდება, მერეხდები რა მოხდა. ხო რა, იმ წუთში არაფერია, ძალიან ისე. კი, და ომი მოიგე. ფათაშორის ბევრს უთქვამს, პარალელი გაუკეთებია, რომ შენ და ხაბიბი რაღაცით გევხართ. შენ როგორ მიგაცნია? მე რავი, არ მგონია. ბევრად არ მგონია რა, რომ რა. რატომღაც ქუჩაშიც ბევრს გონიოდა რა ხაბიბი ხოლმე, წერიდან გამომდინარე და ისაა, გავსება არის წერი. რაღაც და. რავი, მე არ მინდა რომ გავდე ხაბიბს. როდესაც კროკობეთმა მითხარო შენთან მექნებოდა ინტერვიუ, ძალიან გამეხარდა. ზოგადად ძალიან გულშემატკივრობს კროკობეთი და ადევნებს აქტიურად თვალყურს შენს კარიერას და არა მარტო შენს კარიერას, ზოგადად ამ სპორტის სახეობას. კი, კი და ჩვენთვის რაც თავარია ფინანსები ყოველთვის მოსამზადებლად, აუ რაც თავარია ფინანსებია ჩვენთვის, რომ მოემზადოთ კარგად და კროკობეთი ყოველთვის გვერდში დგას, შეძლებს და გვარად როგორც შეუძლია ყოველთვის გვერდში გიდგას და ოგერ 4 მაისო ჩატარდა, იქაც გვერდში დაგვიდგა და სასწაული ტურნირი გამოვიდა, კიდე ვაპირებთ და მე ძალიან მინდა რომ ეს აღგდგოს ყველამ და ყველამ ესე აიტაცოს. კი, თან უკვე იმდენი ასე ვთქვათ ბიზნესმენი და ქვეყანაში ისე არიან, რომ არავისთვის არაფერი არ არის, სულ რამოდენიმე სპორტსმენია საქართველოში, ვისაც შეუძლია რომ სოფლიო ჩემპიონის ტიტულები მოიპოვოს. აგერ ჩემი გუნდელები ორნი არიან დღესდღეობით, ამირანი და ვაჟა, რომელსაც შეუძლია ხვალ უკვე იჩხუბონ ტიტულზე რა. რა სეტყვი შენს გულშემატკივრებს, ახალგაზრდებს, რომლებიც გბაძავენ, გულშემატკივრობენ და უნდა ჩენაერ წარმატებებს მიაღწიონ, რას ურჩევ? იوارჯიშონ ბევრი, იშრომონ, შრომა ყოველთვის ფასდება უფლის მადლით რა. მე ამდენი წელი ისე ვარჯიშობდი, რომ არანაირ საშუალება არ ქონდა ბევრჯერ შეერწყოფილიყარ, მაგრამ არ უნდა გატყდე რა, სულიერად არ უნდა დანებდე რა, იბრძოლე ხვალინდელი დღისთვის და უფალი ამას, ვინც გულით და სულით შრომობს, უფალი ყოველთვის ეხმარება. ჩემ მაგალითზე შემიძლია მე ესე ვთქვა რა, ძალიან ძალიან გაჭირებაში გავიზარდე და დღესდღეობით უკვე უფლის მადლით უკვე ცხოვრება მაქვს, ოჯახი მყავს და კარგად ვარ უკვე რა, დღესდღეობით რა. ძალიან დიდი მადლობა ამ ინტერვიუსათვის და შეხვედრამდე ძალიან მალე დაგიბრუნდებით. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად.